ვარ ნოცას რომანზე 7 წლის. წავალო ფიუჯის სკოლაში. ჩემს საყვარელ საქმეა ხატვა და ცეკვა. კი ვარ პატარა, მაგრამ უკვე ძალიან კარგად ხატავ. ხატვა ვსწავლებ ჩემი. მე პატარობიდან მაქვს ხატვის ნიჭი. ნიჭი რომ მქონდა მე მიხვდი თვითონ. მე ვიცი სახლის ხატვა, ნაძვის ხატვა, გოგოსი ხატვა, პეპლების ხატვა. ყველაზე ხშირად ვხატავ სახლს. მე ახლა გასწავლით სახლის დახატვას. კედელი, სახურავი, ფანჯრები, მზე, კარები, ყვავილები. კედელს ვაფერადებ ღია ნალიჯის ფრად. მე ვაღებთ კარებს, შიგნით შევდივართ და ცხოვრობთ. მე არის ციფიჩის დახატვა და მალე მინდა რომ ვისწავლო. ჩემ თავი დახატე სამჯერ. ყველაზე კარგი გამოვიდა მესამე ნახატი. ზუსტად ჩემს თავის ლამაზი ნახატი. ჩემი საყვარელია წითელი. ყველაზე კარგად ვხატავ საღებავებით. კარგი ნახატები მაქვს, მაგრამ არ უნდა გაყიდვა. იმიტომ ჩემი და მენანება. მარტო შეიძლება მიუყვება ჩემ ძმას, რომ გაიზრდება თუ ბევრი ფული ექნება. მე რო ბევრი ფული მქონდეს, ვიყიდი სახლს და მანქანას. კიდევ სამაგზავრად წავა ბევრ ქვეყანაში. პირველი კი წავა იტალიაში. ჩემი სკოლა იმიტომ უყვასო კარგი კლასელები მყავს და მასწავლებლები. გვაქვს კარგი სასადილო და მოედანი. კიდევ სკოლაში ვერთობი და ძალიან კარგად ვწავლობ. ჩემი საყვარელი საგანია სპორტი. მყავს ორი საყვარელი მასწავლებელი, მაგული და მაია. მე მინდა დავგავსო მაგული მასწავლებელი. რომ გავისდები, მინდა გამოვიდეს საბავშვო ბაღის მასწავლებელი. ბავშვობაში მინდა და გამოსვეყავ ექიმი. ჩემ ცოდინათა სულ თამაშობდი ექიმობანას. ისალე წნევს გამზომა და ოპერაციას გაკეთება. ჩემ თოჯინებში ყველაზე ამახტობობდა ტასო. ერთხელ წარმატებით გაუკეთე კუჭის ოპერაცია. ჩემ საყვარელი თამაშია გაშეშობანა. ეს თამაში არის ასე. ასე ტაში უნდა დავკლა ტაში და რომ ტაში რო დამთავრდება, ხო უნდა გაშეშ. თუ გაიქანები წააგებ. ერთად შეუძლია ითამაშოს ყველა ბავშვმა. გაკვეთილზე თქვენ თუ მოხვალთ გათამაშებთ. სახლში ცხოვრობ მე, დედა, мама და ძმები. ჩემი ძმა არის 5 წლის და ქვია ნიკო. ის არის გაბრაზებული და ღიმილიანი. მეორე ძმა არის 3 თვის და ქვია ვაჩი. ვაჩი არის ძალიან ტირალა ბიჭი. იმიტომ ტირის რომ მარტო რომ ტოვებს და ყურადღებას რომ ვერ ვა. ჩემი აზრით ნიკო რო გაიზრდება გამოვა პოლიციელი. ვაჩი რო გაიზრდება გამოვა ექიმი. მამიკო არის მშობელი, ხიარული და კეთილი. დედიკო არის ლამაზი და ჩემსავე პრანჭია. ხოლმე ვეხმარები სახლის დალაგებაში. საჭმლების გაკეთება ჯერ არ ვიცი, მაგრამ ჭამა ვიცი კარგად. ჩემი საყვარელი საჭმელია შევწვარი კარტოფილი. ახლა მინდა ვიყო 23 წლის, იმიტომ რომ მალე მინდა რომ გავხდე საქმიანი ქალი. ზღაპრები მიყვარს ყველაზე უფრო. ჩემი საყვარელი ზღაპარია წითელი ქუდა. ძალიან მინდა მე რომ ვიყო წითელი ქუდა. შედას დაუჯერებდი და ტყეში აწავიდოდი. დედოსური ჯოხი რომ მქონდეს ყველა მგერს გავაქრობდი. წინა ბავშვმა დავიტოვა ასეთი შეკითხვა. რამდენი წლისა და რა ქვია თოლის ბაბუა? ჩემი აზრით თოლის ბაბუ 20 წლისა და ზაური ქვია. წეს თოლის ბაბუა მინდა მაჩიკოს ორი ლეკ. შემდეგ ბავშვ უტოვებ ასეთ შეკითხვას. რატომ უყვა საქართველო? მე მაგალითად საქართველო მიყვარს, რომ კარგი ხაერია და კარგი ადამიანები არიან. ბედნიერება არის, რომ ადამიანები კარგად იქცევიან. და კიდევ ერთი და რომ ყავდეს. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.